იყო თავდაბალი და გოგოსვეობლოდი შენ ისეთი ნიჭიერი კაცი ხარ, რომ ეს მარტო ვიწრო სამეგობრო წრემა უნდა იცოდეს, ეს უნდა გავიდეს ფართო ასპარეზზე, რომ შენ შემოქმედებამ უკვე გარეთ გააღწიოს მეგობრების საზღვრებს გარეთ მეთქი და ასე დაიბადა ეს იდეა და გილოცავთ ყველას, იმიტომ რომ ეს შემოქმედება, რომელიც ამ ადამიანებს გააჩნიათ, მართლაც იმსახურებს ფართო საზოგადოების ყურადღებას და მე ასეთ წამოწყებას და მთელი ჩვენი კოლექტივი ყოველთვის მივესალმებით და ჩვენი მხარდაჭერა ყოველთვის იქნება. და ერთი კიდე მინდა დავამატო, რომ მარტო ქალბატონი გულიკო არ შემოყურებს თვალებში, ჩვენ თითოეული კეთებას შემოყურებთ თვალებში, იმიტომ რომ თქვენზე დგას დღეს ჩვენი რაიონის კულტურული ცხოვრება. მომავალი თაობა სწორედ კულტურული უნდა აღიზარდოს, განათლებული და ჯანმრთელი და ამაზე თქვენი როლი ძალიან დიდია. და მართლაც რომ ღირსეულად ემსახურებით ამ საქმეს და ერთ-ერთი დიდი ნაბიჯი სწორედ არის შემოქმედების სტიმული. სწორედ აი ამ წიგნის სახით კიდევ უამრავ, ასე ვთქვათ, ჩამალულ ნიჭს კიდევ უქადის კიდევ გამომზეურებას და ეს თქვენი გამოცემა სწორედ ბევრს მისცემს სტიმულს და მხარდაჭერას რა თქმა უნდა იქნება მრავალი შემოქმედების წინსვლაში. მადლობა. მართლაც ბედნიერებაა, რომ მე მინდა მიულოცო ჯერ პირველ რიგში ამ ქალბატონებს და ამ ვაჟკაცს ეს საწადელი მით უმეტეს დიდი ხანია ჩვენ ვფიქრობდით რომ რაღაცა შესრულებული ყო ამ კუთხით და მოგვეცა იმის საშუალება რომ ეს განხორციელდეს. ყველას დიდი მადლობა მინდა მეუხადო ვინც მონაწილეობა მიიღო აი ამ ლამაზი წიგნის გამოცემაში. რა თქმა უნდა ქალბატონ თამარს დიდი მადლობა რომელმაც უდიდესი შრომა გაწია ამ წიგნის შექმნასთან დაკავშირებით და ყველას და ქალბატონ გულიკოს რომელიც ძალიან აქტიურად არის ჩართული ამ ყველაფერში. გზადაგზა კიდე ძალიან ბევრი გამოჩნდება ასეთი ადამიანი და დათოს სიტყვებს მოვიშორეთ ჩვენ მზად ვართ რომ ყოველთვის რომ დაუდგეთ და ზუსტად ასეთაც იქნება. ძალიან ბედნიერი ვარ იმაში რომ კიდე განსაკუთრებით მე წერენ ქალბატონ გულიკოს თხოვება იქნებს გამოხდით სიტყვით და დღევანდელი ჩვენი სტუმრებზეც ერთი სიტყვა თქვათ მეთქი და ამიტომ ისე მე მომანდო ეს სიტყვა და დღეს ჩვენთან დაემთხვა თანაც და ლამაზად დაემთხვა, უпростоრად ჩვენ დავგეგმეთ ამაზე ვილაპარაკეთ, რომ საფრანგეთიდან NS ორგანიზაციის ხელმძღვანელები და კორსიკელი პოლიფონიური მომღერლები ანსამბლი მერიდიანო ჩამოგზავნა და დიდი მადლობა ბატონი სერჟის პულანის ხელმძღვანელობით ჩემი მეგობრები არიან ყველანი და ჩვენი მეგობრებიან, ჩვენი ქალაქის მეგობრები არიან და ძალიან დიდი შეიძლება ზოგადად არ იცოდეთ და საერთოდ არ იცოდეთ რას ემსახურებიან და რამხელა რაღაცებზე იყო დღესაც განხილვა ბატონ დავითთან, გამგებელთან მათი შეხვედრა და ფრანგული და კორსიკული ფესტივალების გასვლითი პროგრამები იქნება ყოველწლიურად გრანდიოზული მოიშლება ეს ღონისძიებები მუნიციპალიტეტის ტერიტორიის თემებში ჩამოვლენ ჩვენი მეგობრები, ამას მოყვებიან კიდე მეგობრები და ბევრი საინტერესო სავიზიტო ბარათები გაიხსნება და საინტერესო ხედვებით რაღაცა შემოვა კულტურული განვითარება ჩვენს ქვეყანაში და ასევე წაიღებენ ჩვენგანაც. მე მინდა ახლა ძალიან ბევრი რო არ მომივიდეს ლაპარაკი, სადაც ბევრი ვისაუბრე, ბატონ სერჟის ვთხოვოთ და ქალბატონ მაიას ერთი ორიოდე სიტყვით თვითონ მოგვესალმონ. ძალიან კარგად იციან საქართველოს შესახებ, რომლის მეშვეობითაც მე მაინც ვიტყვი, რომ პარიზში გაკეთდა საქველმოქმედო კონცერტი, ძვირფასო ხალხო ეს აღსანიშნავია, რომ 2008 წლის დაღუპული გმირების დაუბლებულ შვილებს ჩაერიცხებათ ეს თანხები, უпростоრად მე თავად ქსელებიდან და ტელევიზიიდანაც გაიგებთ ამას რა პრინციპი აქვს და რა ლამაზი ის არის. მე დათოს სიტყვას მოვიხმარებ, რომ ამას მოგბაძავი კიდე სხვები, რომ ამ ბავშვებს მეტი ყურადღება გამოუჩნდეს და ყურადღებელი. დიდი მადლობა და ბატონ სერჟის ვთხოვთ მოგზავნდეს სცენაზე. მაია
ერთხელ კიდევ მადლობა გორის მუნიციპალიტეტის სახელით, ბატონ დათოს სახელით და ყველა სახელით, ყველა ჩვენი მაცხოვრებელი სახელით, რომ ეს ხალხი აკრძალვებია. Au nom de la municipalité de Gori, de la ville de Gori et tous mes amis, merci nos amis d'être ici parmi nous ce soir. Je voudrais particulièrement remercier mon ami Arsène qui vient de prendre la parole, Batono David également qui nous a reçus tout à l'heure donc en préfecture. Oui, effectivement, donc nous sommes producteurs de spectacles à Lille et à Paris et nous avons commencé l'année dernière une collaboration avec l'ensemble Machabel. მოგესალმებით ყველას, განსაკუთრებით დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ბატონ არსენ აზალაძეს, ბატონო დავით უღრმესი მადლობა ამ თბილი მიღებისთვის. ჩვენ ვართ საპროდიუსერო კომპანია ეს ორგანიზაციონი პარიზში და ლილში, საფრანგეთის ჩრდილოეთში და მართლაც ერთი წლის წინ დავიწყეთ ანსამბლ მაჩაბელასთან ურთიერთობა. Notre première tournée a débuté cette année au mois de septembre-octobre en France. Le premier concert a eu lieu, comme Arsène vous l'a précisé, donc à Paris. L'argent récolté a été donné donc pour les enfants victimes de la guerre de 2008. J'espère qu'il y aura d'autres actions de notre côté. Je pense que nous ferons d'autres actions dans ce sens. Alors je disais bien, c'était la première tournée. Qui dit première dit qu'il y aura d'autres tournées en France et d'autres tournées qui sont déjà prévues au mois de septembre-octobre 2016. Et également, surtout, un festival français dont Batono David vous a parlé tout à l'heure, que nous ferons certainement ici au mois de mai à Gori. როგორც ბატონმა არსენმა აღნიშნა, ჩვენ თანამშრომლობა დაიწყო და გაგრძელდა, რა თქმა უნდა, საერთო გასტროლით კორსიკულ ანსამბლთან ერთად 2015 წლის სექტემბერ-ოქტომბერში და პირველი კონცერტი ჩატარდა 1 ოქტომბერს პარიზში ხარების ტაძარში. როგორც ბატონმა არსენმა მოგახსენათ, ამ კონცერტზე შემოსული თანხა სრულიად გადაეცა 2008 წლის ომის შედეგად დაღუპულ ობოლ ბავშვებს გადაერიცხებათ ამას ბატონი დავითი და გამგებლობა მოაწესრიგებთ ამ საქმეს და რაც მთავარია, პირველი ჩვენი ურთიერთობა არ დასრულებულა, ეს არ იყო პირველი და უკანასკნელი. რა თქმა უნდა, გაგრძელდება და ჩვენ გვაქვს პროექტში დიდი ხნის თანამშრომლობა და მომავალ წელს ვიწვევთ ანსამბლ მაჩაბელას, რა თქმა უნდა, საფრანგეთში საკასტროლო და როგორც აღნიშნეთ, ასევე ფრანგული ფესტივალის ჩატარება გსურს, რა თქმა უნდა, თქვენს რეგიონში. Simplement préciser que c'est la 15e ou la 16e fois que je viens en Géorgie et que c'est toujours avec un grand plaisir que je viens dans ce pays avec qui j'ai fait connaissance en 2002 grâce à Maya également que j'ai rencontré et que Maya travaille avec nous depuis ce temps-là et ce sera donc toujours avec grand plaisir que nous continuerons notre collaboration entre la France et la Géorgie. მინდა უბრალოდ გითხრათ, რომ დაახლოებით 15 ჯერ ვარ საქართველოში ჩამოსული, 10 წელია თანამშრომლობ საქართველოში და ყოველთვის მხიბლავს ყოველჯერად ეს ლამაზი ქვეყანა და თქვენი სტუმართმოყვარეობა, ასე რომ ძალიან დიდი მადლობა თქვენ. მადლობა. Merci beaucoup.